2024 წლის საქართველოს ჩემპიონატზე მოსწავლე მოკრივეთა შორის ესტაფონელმა სპორტსმენებმა 10 საპრიზო ადგილი დაიკავეს. ოქროს მედლის მფლობელები გახდნენ ლუკა გიორგაძე, ნინო კიკნავერიძე და თიკა ნიკაჭაძე. ვერცხლის მედალი მოიპოვეს გეგა გრიგალაშვილმა და მარიამ ჯუღელმა. ბრინჯაოს მედლებს დასჯერდნენ ინა მდინარაძე, უჩა ლიპარტელიანი, ტატო გურჯიძე, გიორგი სამხარაძე და ლევან თავბერიძე. Eu var საქართველოს ჩემპიონატის ოქროს მედლის მფლობელი, var ძალიან ბედნიერი და მადლიერი var ჩემი შრომის დაფათებისთვის. Mă gândesc 80 de ani categoriei să cartulă campioni. Ce au tăiat ramon cermate bine, ramon de nimic ortodox. Nu da, am însă desmat leva mina. Gada u xado, ce am tăiat goga goga ides. Este marti uari. Am gândit că ne-a tăiat șeșeuza este scola feri. Da, sunt de să cartulă campioni. Tu mă solim cu ribeta șoriz. Să dați ce ma gundma, da do umaglesi, ședegi, ati mă prevedan. Cxra sa prizu adgili da wikavet, akedan sami okro, ori vertsxli, და 4 ბრინჯაო. Ეს ძალიან დიდი შედეგია ესეთი პატარა ქალაქისთვის, როგორც არის ჩვენი ზესტაფონი. Და მე ვფიქრობ, რომ ეს შედეგი არის ჩემი ბავშვების დამსახურება, მათი მშობლების, ჩვენი ქალაქის ხელმძღვანელობის და ეს ყველაფერი მოხდა, იმიტომ რომ იყო ერთობა, გვერდშიდგომა და ბავშვების და ჩემი, რა თქმა უნდა, ძალიან დიდი მონდომება. Ჩვენ გავიარეთ ძალიან რთული გზა ამ ეტაპისთვის, რომ ჩვენ ყოფილიყავით ფინალურ ეტაპზე მაქსიმალურ მომზადებული და მე მიხარია და ბედნიერი ვარ, რომ დღეს ზესტაფონში 180 მოკრივე იყო საქართველოს ჩემპიონატ ჩამოსული და ჩემმა ბავშვებმა დადეს უმაღლესი დონის, ესე რომ ვთქვათ, შედეგები. Madloba ყველას ამ შეჯიბრის ორგანიზებისთვის და გვერდშიდგომისთვის, საქართველოს სპორტისა და კულტურის სამინისტროს, საქართველოს კრივის ეროვნულ ფედერაციას, ზესტაფონის მუნიციპალიტეტის მერიას, საქართველოს საპატრიარქოს საქველმოქმედო ფონდ ლაზარეს, ასევე კომპანიებს, რომელიც გვერდში გვედნენ, ესენი ლიდერ ბეთი, კომპანია ჯორჯია მანგანეზი და უამრავი ხარდაჭერ და ჩვენი გულშემატკივარი, რომლებიც ამ შეჯიბრის განმავლობაში სულ ხარში გვედნენ და ესე გაგვილამაზეს ესეთი დიდი შეჯიბრი ჩვენს ქალაქში. საქართველოს ჩემპიონატზე ქვეყნის მასშტაბით სხვადასხვა რეგიონის 190-მდე მოსწავლე მოკრივი ასპარეზობდა. Სადაც უკვე გამოვლინდა 29 კილოგრამ წონით კატეგორიაში გამარჯვებული გოგონები და ვაჟები, რომელთაც მედლები, სიგელები და თასები გადაეცათ. Ვიჩქობე საქართველოს ჩემპიონატი პირველად და მოვიპოვე პირველი ადგილი. Ამისთვის შევამდი ძალიან ბევრს და მინდოდა გავხარიყავი საქართველოს ჩემპიონი. Და მივახწია ამ პროფესს. Ვარ ვაყავ ჩემი წვრთნელი, გაგათოდუა. Მთელი ამ ხნის განმავლობაში მოვარჩიე მასწავლებელი და კიდე სავა ახალაია. Მაგათი დამსახურებით ვარ საქართველოს ჩემპიონი. Მე გავხდი ჩემპიონი, ავიღე ოქროს მედალი და კიდე იმედია ბევრი მისურვებს წარმატებას, რომ კიდე ბევრი და ბევრი მოვიგო. Ამ ჩემპიონობის შემზადებოდ ძალიან დიდი ხანი, ამ გამარჯვებაში ძალიან დიდი შრომა ჩავდე და მადლობას ვუხდი ჩემ ტრენერებს ჩემი შრომის დაფასებისთვის და მთლიან საქართველოს ფედერაციას. ბედნიერი ვარ ჩემი გამარჯვებით. Ტურნირის დაჯილდოების ცერემონიაში მონაწილეობას იღებდნენ ზესტაფონის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე ვახტანგ ღამბაშიძე, საქართველოს კრივის ეროვნული ფედერაციის პირველი ვიცე-პრეზიდენტი გიორგი ჭოჭოა, საკრებულოს და ფედერაციის სხვა წარმომადგენლები. ქალაქ ზესტაფონში უმაღლეს დონეზე ჩატარდა საქართველოს ჩემპიონატი მოსწავლე მოკრივეთა შორის. Ამ ყველაფერში დიდი წვლილი მიუძღვის, პირველ რიგში ვიტყოდი კულტურისა და სპორტის სამინისტროს, რომ ასე ხარში უდგას საქართველოს კრივის ეროვნულ ფედერაციას, ასევე ამაში დიდი წვლილი მიუძღვის ზესტაფონის მუნიციპალიტეტს და ზოგადად იმერეთის წმუნებულს. დიდი მადლობა ყველა მათგანს, ვინაიდან მსგავსი ტიპის ღონისძიებები ძალიან მნიშვნელოვანია კრივის განვითარებისათვის. ამ შეჯიბრზე გამოვლინდნენ საქართველოს ნაკრების წევრები, დაკომპლექტება გუნდი, რომელიც შემდგომში მონაწილეობას მიიღებს იტალიაში გამართულ ევროპის ჩემპიონატზე. განსაკუთრებული მადლობა მინდა გადაუხადო გოგა გოგოლიძეს ამ ყველაფრის ორგანიზებისთვის და თანადგომისთვის.
და წარმატებებს უსურვებ მას. საფინალო ტურნირები ჩატარდა საქართველოს პირველობაში პრივში, სადაც საქართველოს სხვადასხვა ქალაქებიდან იყო მონაწილეები. Მათ შორის ესა ფონდიდან მონაწილეობდა 13 ბავშვი, სადაც გაიმარჯვა, აიღეს 3 ოქროს მედალი და ასევე 3 ოქრო, 2 ვერცხლი და 5 ბრინჯაო. Მინდა მიულოცო ამ ბავშვებს ეს წარმატება, უშურო წინსვლა და ასევე მინდა მადლობა გადაუხადო სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროს, ასევე პრივის ფედერაციას, რომ ესეთი დიდი ღონისძიება ჩაატარეს. ესაფონის მუნიციპალიტეტში 5 დღე გრძელდებოდა ეს ღონისძიება და მინდა მივესალმები ამ ესეთ სახის ღონისძიებებს, რადგან ჯანსაღი ცხოვრების წესი ახალგაზრდებისთვის მნიშვნელოვანია. საქართველოს ჩემპიონატს მოსწავლე მოკრივეთა შორის ესტაფონი უკვე მესამეთ მასპინძლობდა. სპორტის სასახლეში ამჯერად ასპარეზობა 5 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა.